საღამშვიდობის საკმაოდ რომ გვიყურებთ, ალბათ უკვე სასაცილო სწავლის სისტემაზე დღეს ვაპირებთ საუბარს, მაგრამ საუბარი კვლავ ყადაღაზე წავა, ქართული ოცნება კვლავ დაყადაღებულია, ყველა პარტია რომელიც კოალიციაში შედის დაჯარიმებულია, მას მიმართ უკვე ამუშავდა სანქციები და დღეს ქართული ოცნების აღმასრულებელ მდივანს ნოდარ ხადურს საკუთარი ანგარიშიდან ფულის მოხსნა მოუწია იმისთვის, რომ ქართული ოცნების ლოგოტიპიანი მაისურები განებაჟებინა. ნოდარ ხატური დღეს ჩვენი სტუმარია, ნოდარ საღამშვიდობის და ხშირად გიწევთ ჩვენთან სიარული და კარგი ამბით არ მოდიხართ ხოლმე. სამწუხაროდ მუდმივად ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ ვიწევს ძალიან მძიმე თემებზე საუბარი. მართლაც სასაცილოა სატირალი რო არ იყოს ეს სიტუაცია, რომელშიც ქვეყანა დღეს აღმოჩენილი და რომელსაც ხელისუფლება ქმნის იმ პირობებს, რომელშიც ჩვენ გვიწევს რეალურად ცხოვრება. ინკასო ანგარიშზე ნიშნავს, რომ რა თანხას აღმოჩენ ჩაირიცხოს, ის თანხა მოიჭრება და თქვენ არაფერი აღარ შეგვიძლია. ანუ პარტია სამშობლოში არ არის. 6 ლარი გვაქვს დღეს ანგარიშის. მოჭრიან მოგესალმებით. არა, დღეს დილით მოჭრეს 12800 ლარი, თუ არ ვწები და რატომღაც 6 ლარი დაგვიტოვეს, ეთყობა იფიქრეს, რომ ამ 6 ლარი შეიძლება რაღაც კარგი საქმეები გავაკეთოთ. Ну, магалтат наყინიე პიდოც და შესაძლებელი არის ჩემ ან ტაქსი ვიფიქრებ ტაქსის ფული ვიფიქრებ ამ თემაზე. Ну да, რა ხდება? მოდი გავყვეთ რაღაც სისტემურად. Ану პრაქტიკულად ეხლა ქართული ოცნება აბსოლუტურად სახსრების გარეშე დარჩა. რეალურად ასეა. და არანაირი შანსიც არ არის, რომ რაღაც სახსრები მოიზიდოს, ხო, სანამ ინკასოს ვადა არ გავა. ამ ეტაპზე ჩვენ კოალიციაში შემოვალი პარტიები დაჯარიმებული ვართ დაახლოებით 2 მილიონი ლარით, თუმცა დღეს მოგვივიდა ახალი შეტყობინება, რომლის თანახმათაც ეჭვი მაქვს, რომ ძალიან მალე დაახლოებით 2.300.000 ლარით კიდევ დავჯარიმდებით. კიდევ ზევიდან, ანუ 4 მილიონი ნახევარზე დავჯარიმდებით. დაახლოებით, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არჩევნებამდე ფული არ გვექნება. იყო თავი და ერთი პერიოდი, როდესაც პრობლემები იყო ქართულმა ოცნებამ თხოვა მოსახლეობას, ხო, რაღაც პატარა შემოწირულობები შემოიტანა და მაშინაც კი ეს შეიძლება თქვა შაყერის თემად იქცა, რომ ეს ყველაზე მდიდარი ადამიანის დაფუძნებული კოალიცია ფულს ითხოვს. დღეს უკვე თქვენი განცხადება იყო თვორსტები, რომ მაისურებით დაგვეხმარეთ. არა, ასე არ იყო, ეს ჩემი აზრით ინტერპრეტაცია იყო, ანუ მე მოდით მაშინ რაღაც თანმიმდევრობად მართლაც სისტემა ვნახოთ. ყველაფერი დაიწყო გასული წლის ოქტომბერში, მას შემდეგ რაც პოლიტიკაში გამოჩნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ მე შეგახსენებთ, რომ საწარმოების მიერ, იურიდიული პირების მიერ, ფიზიკური პირების მიერ შემოწირულობებით ყველაზე განებივრებული პარტია იყო ნაციონალური მოძრაობა და სხვა პრაქტიკულად არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ ქონდა არანაირი ფინანსური რესურსი ზოგადად, ამიტომ შედეგით სახეზია პარლამენტი ერთპარტიულია და ასე შემდეგ. ბატონი ბიძინას გამოჩენის შემდეგ გაჩნდა რესურსი, რომელიც შეიძლება გამოყენებული ყოფილიყო პოლიტიკაში. შესაბამისად, საქართველოს პარლამენტმა გასული წლის დეკემბრის ბოლოს, კონკრეტულად 28 დეკემბერს მიიღო კანონი, რომლის თანახმათაც ფიზიკური პირებს აეკრძალათ შემოწირულობის შემოტანა წელიწადში 60000 ლარზე მეტი. მეორე, იურიდიულ პირებს საერთოდ აეკრძალათ შემოწირულობების გაკეთება. მესამე, ფიზიკურ პირებს, რომლებიც შემოსავალს იღებდნენ ურთიერთ დაკავშირებულ საწარმოებში, ჯამურად არ შეიძლება გაეკეთებინათ შემოწირულობა 9 მილიონ ლარზე მეტი. ეხლა ეს რას ნიშნავს პირობითად, რაც დღეს გვედავება კონტროლის პალატა, კონკრეტულად დღეს, რომ მაგალითად ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ქართულ ჯგუფში, ქართულ ბანკში, ელიტა ბურჯში, მუშაობდნენ ბურჯში და ასე შემდეგ, ყველა მათგანმა ერთად არ შეიძლება შემოწიროს 9 მილიონ ლარზე. და საუბარია რამდენიმე 1000 ადამიანზე. რამდენი, ეს არის დაახლოებით, თუ არ ვწდები, 10-12000 ადამიანი. ნუ 50 ლარი რომ თითოეულს შეეძლო და იმიტომ რომ აი ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა საქმითი ციან, თავისი ცხოვრებითი ციან, ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ სიტყვის მიცემული სიტყვის ფასი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს კიდევ ერთი წყარო. მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ხელისუფლებამ დაიწყო აბსოლუტურად დასაბუთებულ თანხებზეც კი ჯარიმების გამოწერა. აბსოლუტურად დასაბუთებულ, ეხლა ყველაზე საინტერესო ზუსტად ეს მომენტია, როდესაც ადამიანებს იგივე ნოდარ ჯავახიშვილის მაგალითი რო ავიღოთ თუნდაც, ხო, ადამიანი, რომელიც უწლების განმავლობაში ბანკის მართველია, მე არ მჯერა. ბატონო და ზარქონის დანაზოგი თქვა 10000 ლარის ოდენობა. აა, აკეთი მომენტია, ბატონმა ნოდარმა თავად ბძანა, მე სამწუხაროდ ამქონე იმის მერე შეხვედრა ბატონ ნოდართან, რომ უფრო სიღრმისეულად გავკვეულიყავი ამ თემაში, მაგრამ ის რაც მან განაცხადა, რომ მან მიიღო
კომპენსაცია იმის გამო, რომ ის დროებით მომართველმა გაანთავისუფლა სამსახურიდან 20000 ლარი. ამ 20000 ლარიდან მან 3000 თქვა, რომ ეს მე მეკუთვნის, იმიტომ რომ ნამუშევარი მაქვს და 17000 არ მეკუთვნის, არ მიმუშავია ბატონამდე და მოდი ამას შევწირავ ქართულ ოცნებას. და ასე მოიქცა ძალიან ბევრი ადამიანი და პრაქტიკულად აბსოლუტურად ლეგალური შემოსავალია. უფრო მეტიც, ხო, ეს 20000 ნოდარ ჯავახიშვილს გადაუხადა იმ მართლმობა, რომელიც სახელმწიფომ დანიშნა. ანუ სახელმწიფომ მისცა. სახელმწიფომ მისცა ფული და მე სახელმწიფომ იმის გამო რომ ფული მისცა და ეს ფული კაცმა თქვა რომ პატიოსნად არ მეკუთვნის ბატონო, მე ეს ფული და აგერ ვისაც უფრო მეტად ჭირდება მას მივცემ. ანუ უკვე აბსურდში შედის ეს ყველაფერი, სახელმწიფო უკანონო სახელმწიფო არის უკანონო. ნებისმიერ გადარიცხვა სახელმწიფო თვლის უკანონოდ. ამას ემატება საწარმოების მიერ მაგალითად თქვენთვის ცნობილი ეგრეთ წოდებული მენეჯმენტ სერვისის თემა. მენეჯმენტ სერვისმა დაიწყო ოფისების ქირაობა, შემდეგ შეაკეთა ეს ოფისები და დაიწყო კოალიცია ქართულ ოცნებაზე საბაზრო ფასებით გაქირავება. და თანაც ისე რომ მენეჯმენტ სერვისის შემთხვევაში მომგებიანი ხდებოდა მენეჯმენტ სერვისი. მაგრამ სახელმწიფომ დააჯარიმა ისიც და ჩვენც, ანუ ჩაგვითვალა უკანონო შემოწირულობა, იმიტომ რომ კანონში ჩაწერეს რომ თქვენ არ აგაქვთ მიიღოთ შემოწირულობის უფლება და არ მიგვიღია ბატონო შემოწირულობა, ჩვენ მივიღეთ მომსახურებას გვიწევდა მენეჯმენტ სერვისი და ამაზე დააჯარიმეს ისიც 2 მილიონით, ჩვენც 2 მილიონით, ის კომპანია პრაქტიკულად გაკოტრდა. მან შეწყვიტა ციცინათელას მომსახურება, მან შეწყვიტა ბათუმის დელფინარიუმი, მან შეწყვიტა სხვა პროექტების განხორციელება, ანუ ჩვენ მივიღეთ სიტუაცია, რომ ქვეყანაში, რომელიც ინვესტორებისათვის რამის უაზისად არის გამოცხადებული ხელისუფლების მიერ, უამრავი ადამიანი დარჩა უმუშევარი, მაგრამ ამას დაემატა ის, რომ ამის გამო ჩვენ დაგვაჯარიმეს 2 მილიონით 6 პარტია და სხვათაშორის ძალიან საინტერესო რაღაცაა ესეც უნდა ითქვას რომ წარმოიდგინეთ ახლა რა ხდება მენეჯმენტ სერვისმა მომსახურება გაგვიწია გაუწია კოალიციაში შემოვალ რამდენიმე პოლიტიკურ პარტიას თებერვალში და მარტში და რა მივიღეთ ჩვენი პარტია კონკრეტულად ის პარტია რომელსაც მე წარმოვადგენ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო იუსტიციის სამინისტრომ რეგისტრაციაში გაატარა 7 მაისს და ჩვენ დაგვაჯარიმეს წინა რიცხვი პრაქტიკულად დაგვაჯარიმეს თებერვალში. ანუ არ ვარსებობდით, აი ეს არ იყოს შარშანწინდელიც კი მახსოვს შენგანბრიყული წენაო და შარშანწი როგორ ნახავდი. აი ეს მრეწველები მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს. კოალიცია შეუერთდა მაისის ბოლოს. ისინიც დააჯარიმეს თებერვალზე და მარტზე და დაადეს ინკასო. ამ 2 მილიონზე და ჩათვალეს ეს თქვენ ხო მიიღეთ ეს მომსახურება და არ მიგვიღია ბატონო, არ არსებობდა მაშინ. მეორე ძალიან საინტერესო თემა ასევე. ეს არის საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება. რომელსაც თვლიან კოალიციის სუბიექტად, არ არის საზოგადოებრივი მოძრაობა, კოალიციის სუბიექტი და იქაც ძალიან ძიმე მდგომარეობა. უკვე აქ მეორე თემაც არის. ნუ რადგან ჩაგვითვალეს, რომ საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება არის კოალიციის წევრი, საზოგადოებრივი მოძრაობას აქვს ნაკიდი საეთერო დრო რამდენიმე ტელევიზიაში. დააჯარიმეს როგორც კოალიციის სუბიექტი და ამ დროს უკრძალავენ, რომ მან განათავსოს პოლიტიკური რეკლამა. იმ თავის ნაკიდ ხო? ასე რომ, აი აბსურდამდე ვართ მისული. დღეს დააჯარიმეს ერთ-ერთი ადამიანი, საკმაოდ სოლიდური თანხით, იმის გამო, რომ ამ ადამიანმა საკუთარი დეპოზიტიდან, რომელიც წლების განმავლობაში ჰქონდა ერთ-ერთ კომერციულ ბანკში, მოხსნა თანხა და შეწირა კოალიციაში შემოვალ ერთ-ერთ სუბიექტს. აბსოლუტურად დასაბუთებული შემოსავლის წყარო. ასე რომ, ჩვენ ვართ აბსურდის თეატრში. რასაც უნდათ, როგორც უნდათ, ისე აკეთებენ. დღეს მივიღეთ წერილი გეუბნები. აი, რასაც უნდა როგორც უნდა ისე აკეთებს. სად მივა ეს ყველაფერი? მე ეს მაინტერესებს. აქ არის ერთი თქვენ, ერთი კოალიცია რასაპირებს? მორჩა დამთავრდა, სახსრები კოალიციას ფინანსური აღარ აქვს. მე ესე მივხვდი ახლა. ამ ეტაპზე არა აქვს. დღეს რაც მოხდა, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ფული არ აქვს. თქვენ არ აქვს, ესე იგი არანაირი მატერიალური სახსრები ვაწარმოოთ აგიტაცია, დაბეჭდით ფლაიერები, პლაკატები, იყიდოთ საეთერო დრო, მით უმეტეს საეთერო დროსთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო წინასწარ გადასახდელი რეკლამის ფული, ანუ ჩვენ ვაპირებდით ცესხი აგვეღო, გვაქვს ამის უფლება, მილიონი ლარის ოდენობით შეგვეძლო აგვეღო ცესხი, მაგრამ ეხლა ცესხის აღების არანაირი რეზონი აღარ არსებობს, იმიტომ რომ როგორც კი ავიღებთ ეს ფული, როგორც კი ანგარიშზე ჩაირიცხება, ეს ფულის გაქრება. აბა რასაპირებთ? უბრალოდ ძალიან საინტერესოა. ხო, თქვენ ხართ ეხლა პარალიზებული კოალიცია. არა, არ ვართ პარალიზებული კოალიცია და არც ვიქნებით პარალიზებული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენი კოალიციის უმთავრესი სიმდიდრე არ არის ფული და საერთოდ არ არის ფული, მიუხედავად იმისა, რომ კოალიციის ლიდერი სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანია. ეს მისი პრობლემაა. ხო, ჩვენ კანონმორჩილი ადამიანები ვართ, ვასრულებთ იმ კანონს, ნუ
განგვაჯარიმეს, მაგრამ ამის გასაჩივრების მექანიზმები არსებობს. არსებობს საერთაშორისო საზოგადოება, ჩვენ ჩავაყენებთ ელჩებს საერთაშორისო საზოგადოება საქმის კურსში, საქმის ვითარებაში. ეს რასაც თქვენ ამბობთ, მე ვიცი სასამართლო გაასაჩივრებს, მეორე ინსტანცია, მესამე ინსტანცია, საერთაშორისო სასამართლო, შემდეგ არბიტრაჟი, ასე შემდეგ კი მილიონი. კანონი ითვალისწინებს ორი ტიპის შემოწირულობას. 43 დღე ხვალდილიდან, ანუ დღეს 44 დღეა. კანონი ითვალისწინებს შემოწირულობის ორმაგ სახეს. ერთი დღეს მე განვახორციელე ასეთი შემოწირულობა ვიდეო კამერების თანდასწრებით, როცა საკუთარი ანგარიშიდან მოხსენი ფული ხელფასიდან, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტმა გადამიხადა, ანუ ესე არა, ამას მნიშვნელობა როგორ შეიძლება თქვენ გამოგიწერო? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში აღებული ხელფასიდან მოხსენი მთელი თანხა, იმიტომ რომ იქ ალბათ ერთ ხელფასს კიდე ავიღებ, ან ორს მაქსიმუმ, მაგრამ მოხსენი ეს თანხა, გამოვიტანე ნახევარი, ნახევარზე ოდნავ ნაკლები, ანუ 700-750 ლარი გამოვიტანე, ცნობ თუ არ 710 ლარი, 320 ლარი და 40 თეთრი გადავიხადე სახელმწიფო ბიუჯეტში, შემოსავლების სამსახურს გადავუხადე საბაჟო მოსაკრეფლის სახით და ამ მომსახურებას შევწირავ პარტიას ორშაბათს. ანუ ასეთი ტიპის შემოწირულობა აბსოლუტურად შესაძლებელია, თუმცა გასაგებია, რომ მოგელაძე შაბათს და კვირას რაღაცას მოიფიქრებს, რაღაცა მექანიზმებს ამოქმედებს, თუმცა თავი რაც არის, გასაგებია, რომ ფული ძალიან მნიშვნელოვანია, ფინანსები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ფულზე და ფინანსებზე უფრო მნიშვნელოვანი არის ნდობა და ხალხის იმედი. არა, ეს ხა ერთმანეთთან შეუდარებელი ცნებები, არის, რა თქმა უნდა, ნდობა მნიშვნელოვანია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რეკლამა და ასე შემდეგ. თავისთავად ხარ ეხლა ელემენტარულად ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ჩვენ ვერ ვახერხებთ კარდაკარის თანხების გადახდას. ელემენტარულად. ელემენტარულად, ხო? ანუ განაწყენებული ადამიანები. არ არიან განაწყენებულები, არიან ერთეულები, რომლებიც განაწყენებულები არიან, მაგრამ ჩვენ თავიდანვე მათთან როცა გქონდა საუბარი, ხელშეკრულებაშიც დაფიქსირებული გვაქვს, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დაგვაყადაღეს, ბოდიში უნდა მოგიხადოთ და რამდენიმე თვით დაგიგვიანებთ, თუმცა ჩვენ თავს დავიჯარიმებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გიხდით, მოგცემთ მეც, ანუ პროცენტით, ჩვეულებრივი მექანიზმებით და ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი აქტივისტები გაგებ მე მოეკიდებიან ამ მდგომარეობას. თქვენ გაქვთ გასაშტელი, ხო ვთქვა, უნდა იარონ მაჟორიტარებმა რეგიონებში, უნდა იარონ რაიონებში. არის რაღაც აქციები დაგეგმილი, ამ აქციებს ჭირდება აპარატურა, ამ აპარატურას ჭირდება მომსახურე პერსონალი. ხო, ეს აპარატურა რაღაც უნდა ელემენტარული ლოგისტიკური პრობლემები შეიძლება შეიქმნას, ხო? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე რაღაცა პერიოდის განმავლობაში ჩვენ მოვახერხებთ აი მექანიზმით მოქმედებას, რომელზეც მე საუბრობდი. მაგდა ამავე დროს ჩვენ იმედი გვაქვს საერთაშორისო საზოგადოებრიობის ეწოლის, იმიტომ რომ სამართლიანი საარჩევნო გარემო ნიშნავს იმას, რომ ყველას უნდა კონდეს თანაბარი პირობები. როცა პირობითად ხელისუფალი სახელმწიფო ბიუჯეტიდან აღებული ფულით ყიდულობს მანქანას, იმ მანქანთან ვეტფრენს გადაადგილდება, რეკლამას უწევს ხუთიანს, დადის მაისურით, რომელსაც აწერია ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი თავისთავად ცხადია, სულ არ ჭირდება იმას შემოწირულობა პირველად. ხო, სულ ფაქტიურად ისმის ახლა, ხო, ამ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით პრეტენზიები და პრინციპში ეს არ არის გასაკვირი, ხო, ეს არ არის ახალი ამბავი, რომ საქართველოში რთული საარჩევნო გარემო რბილად რომ თქვა. სამწუხაროდ. ხო. იყო ამაზე საუბარი, გაფრთხილებდნენ ექსპერტები, ვთქვათ, ხო, ადამიანები, ვინც ერკვევა ამაში, მუდმივად იყო ეს გაფრთხილება, რომ მოხდება აქ ბევრი ცუდი რამ. და ჯობს დროზე დაიწყოთ ამ საკითხებზე მუშაობა. ეხლა რომ მეუბნებით, რომ ჩვენ უცხოელებს მიმართავთ. არა, ჩვენ მუდმივი ამაზე ქაუდმივი კონტაქტი გვაქვს, მაგრამ რაღაც ეს სისტემა ძალიან ინერციულია. არ არის, არ არის ასე, არ არის ასე, საკმაოდ სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს. მათ შორის საზღვარგარეთაც ასე მარტივად არ არის საქმე, ისინი საქმის კურსში არიან მუდმივად. აი დღესაც ჩვენ გავამზადეთ უკვე ახალი ფაქტები, ის რაც დღეს იყო და ვაცნობეთ, განსაკუთრებით ეს არის ეუთოს სადამკვირვებლო მისიებს, იმიტომ რომ ისინი უკვე ჩამოვლენ საქართველოში და ადგილზე გაეცნობიან და რასაკვირველია, ახლა ჩვენ არა გვაქვს ილუზია იმისა, რომ ახლა თუ ვინმე რამე სიტყვის ხელისუფლება უცბად გაგვიუქმებს ინკასოს, პირიქით მოგცემს საშუალებას რაღაცეების გაკეთების და ასე შემდეგ, აღარ დააჯარიმებს ჩვენს მომხრეებს, ძღოლებს აღარ დააჯანიმებს, ავტომანქანებს არ წაართმევს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ უკვე რაღაცა მავნებლობისკენ არის წასული ეს სიტუაცია. მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ მართლა გვაქვს იმის იმედი, რომ ჩვენი უცხოელი კოლეგების, პარტნიორების, განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში, განსაკუთრებით ევროპაში, მათი მხარდაჭერით შესაძლებელი იქნება, რომ საარჩევნო პროცედურები ხელისუფლების მხრიდან დაბრუნდეს საკანონმდებლო სივრცეში, სამართლებრივ, მაინც გჯერა, სამართლებრივ სივრცეში. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე
მინდა ჩვენ შეიძლება შეიქმნას მომდი ეს ჰიპოთეტიკურ კითხვას და შეიძლება შეიქმნას სიტუაცია როდესაც ქართული ოცნება იწვის რომ მორჩა იმდენად არა სამართლიანი საარჩევნო გარემო შეიქმნა რომ ჩვენ ამარჩევნებს უბრალოდ ბოიკოტს უცხადებს პირობა არავითარ შემთხვევაში იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ერთადერთი გზა პროგრესისა გადის არჩევნებზე და არჩევნებში გამარჯვებაზე სხვა არანაირი ასე ვთქვათ სცენარი არ განიხილება გარდა არჩევნებისა. თუმცა ასეთ უსამართლო გარემომ შესაძლოა ძალიან ეს მე მგონი პირიქით და დემოკრატიულ შედეგებს. ჩვენი რეკლამაა მაგალითად ისაც დღეს მოხდა რომ დაგვიყადა დღეს ანგარიში და ჩვენ დავიწყეთ ალტერნატიული გზების ძიება და ეს ყველამ ნახა. მათ შორის მე მქონდა საშუალება ყველა ეთერში გამოსულიყავი მათ შორის სახელისუფლებო არხებზე და ისინი იძულებული იყვნენ რომ გაეშუქებინათ ის რაც ხდებოდა ადამიანები გაგებით ეკიდებიან ამას და ისინი ხვდებიან რომ საუბარია უკვე მიდის ძალიან სერიოზული ბრძოლა გადარჩენისათვის არა კოალიციის გადარჩენისათვის არამედ ქვეყნის გადარჩენისათვის და ჩვენ არა გვაქვს უფლება ქვეყნის გადარჩენაზე უარი თქვა და ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ კაპიტულაცია გამოვაცხადოთ ეხლა იმის გამო რომ ვიღაცამ და პირობითად გადაგვიკეტა და ფინანსური რესურსები ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვით. ხელისუფლება შეუძლია ხვალ გამოაცხადოს, რომ ქართული ოცნების მომხრეებს აკრძალული აქვთ სუნთქვა. და მე ნასუნთქზე მივლენ და მე დაგვითვალონ რამდენიმე სუნთქე და ხუთმაგით დაგვაჯარიმა. მაგრამ ეს არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ვისუნთქებთ და არა მარტო ვისუნთქებთ, არამედ გავიმარჯვებთ. ეს ასია და გასაგებია რომ კონტროლის პალატაში მთელი სამსახური შეექმნა ქართული ოცნების წინააღმდეგ ბრძოლის. და ისინი მარტო ჩვენ გვებრძვიან, სხვა არავის არ ებრძვიან, ხო? მთელი მათი რესურსის 99% მომართულია იმაზე, რომ ქართულმა ოცნებამ ხელები აწიოს. არა ბატონო, ჩვენ ხელებს დავიკაპიცებთ და ისე გავაგზავნებთ. არა, უბრალოდ დაკლაპარაკი არის იმაზე, რომ მე არ მოხდეს ის, რომ არჩევნების შემდეგ ითქოს, რომ აი ძალიან არასამართლიანი გარემო იყო და ამიტომ მოხდა ისაც მოხდა და მე რაღაც ამას სხვა გარემოები არ მოხდეს. არა, აქ ჩვენ არ მივდივართ არჩევნებზე ოლიმპიური პრინციპით. ჩვენ არჩევნებზე მივდივართ, იმიტომ რომ გავიმარჯვოთ. კარგი ბატონო. დაველოდოთ მაშინ არჩევნებს, დაველოდოთ მორიგ. 1 ოქტომბერს ბიძინაობას. ნოდარ ხადული იყო კოალიცია ქართულის ოცნების აღმასრულებელი მდივანი პატრისის სტუმარი. შემდეგ ნაწილში კვლავ ყადაღებზე საუბარს განვაგრძობთ. ინტერნეტ გამოცემა ლიბერალში ძალიან საინტერესო მოსაზრება დაიბეჭდა, რომელსაც უცნაური სათაურია ყადაღა და ლიბერტარიანული კომუნიზმი. ამ სტატიის ავტორი გოგი ლორთქიფანიძე, ლიტერატურა და პროზაიკოსი იქნება პატრისის სტუმარი რეკლამის შემდეგ დაგულოთ. დაღადაღებების სერია, რომელიც ბოლო კვირების და ბოლო თვეების განმავლობაში აღინიშნება, ერთის მხრივ შესაძლოა არც თუ ისე სუფთა პოლიტიკური ბრძოლის მეთოდად მიიჩნევა, თუმცა არსებობს უფრო ზოგადი საკითხიც, რომელიც ამ დაღადაღებებიდან გამომდინარეობს. კერძოდ, საუბარი არის თვითონ სისტემაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში დღეს არსებობს, სისტემაზე, რომელიც ზოგიერთი მკვლევარის და ზოგიერთი უბრალოდ ჭკვიანი ადამიანის აზრით სულ უფრო და უფრო იმსგავსება იმ დახურულ ტოტალიტარულ სისტემებს, რომლებიც თითქოს და მეოცე საუკუნის გადმონაშთიღა არის. მატრიცაში გოგი ლორთქიფანიძე, პროზაიკოსი, ლიტერატორი, რომლის სტატია ყადაღა და ლიბერტარიანული კომუნიზმი სულ ცოტა ხნის წინ ჟურნალ ლიბერალის ელექტრონულ ვერსიაში დაიბეჭდა. სამშვიდობისა ბატონ გოგი, მადლობა მოგზანებისთვის. ლიბერტარიანული კომუნიზმი განსაკუთრებით რაღაც ოქსიმორონია ეს, ხო? ესე ქვია ამას ლიტერატორების ზემოზე, ანუ ორი შეუთავსებელი ცნების შეთავსება. მოგესალმებით და მაყურებელს მიესალმები. ხო, რა თქმა უნდა, ის რომ სტატეს ასე ქვია, ეს სპეციალურად იყო დაწერილი, იმიტომ ეს ოქსიმორონი, რა თქმა უნდა, სწორედ აღნიშნეთ. ჩვენ სინამდვილეში ხდება რეალობა. აი ყველაზე საინტერესო აქებია, ახლა ცხადი არ უნდა დავიწყებ სტატის შინაარსზე ლაპარაკს. იქ ძირითადი მომენტი არის ორი სიტყვის შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური სისტემა, რომელიც ჩვენ თაყალიბდება, ეს კულუარული, ასე ვთქვათ, ჯგუფის მიერ წლების განმავლობაში ქვეყნის მართვა, რამაც წინა საარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით თავიჩინა ეკონომიკაში, სამ დაყადაღებათა მთელ სერიაში. არის ეს ეკონომიკა თუ ეს პოლიტიკა? ეს ეკონომიკა. ეს ყველაფერი ერთად არის შეიძლება, მაგრამ აი რის თქმა მინდა, რომ აი ამან ეს ოქსიმორონი უბრალოდ მაიძულა ასეთი ანალოგიის გატარება. სტატია არის პრევენციული ხასიათის. ახლა სწორედ გამეგოს მაყურებელმა, საქართველო არ არის პოლ პოტის დროინდელი დემოკრატიული კამპუჩია. ერთმა
ვაცილოს ეგეთი ბედი, მაგრამ აი ეს რაც იმ 4 წელი არსებობდა ის სახელმწიფო, სადაც იყო ყველაფერი დაყადაღებული. და ჩვენ მივდივართ ისეთ ტიპის დაყადაღებამდე, სადაც 17 მილიონი აღარ უკვირს ხალხს საკუთარი თაღის პოლიტიკური მიზეზი, აშკარად აბსურდული პოლიტიკური მიზეზით დაყადაღება აღარ უკვირს. მე არც ის გამეკვირდება, რომ ხალ კანონი მიიღონ და 7 მილიარდი დააჯერიმონ ერთ ცნობილი პიროვნებას სხვა შორის. ეხლა მე ამას უყურებ ლიტერატურის თვალით, თქვენ სწორად აღნიშნეთ. ის რაც ის დაპარაკაა თქვენ პირველ განყოფილებაში თქვენ მასტუმარმა, ეს არის კონკრეტული ფაქტი. საზოგადოება ეს მეტია, ხო, ვიდრე რაღაც კონკრეტული ფაქტი. რა ფაზაში შევედით ჩვენ საერთოდ და საიდან მოვიდა ეს ამბავი? ეს თავისთავად არის საინტერესო პუბლიცისტური და მხატვრული ამოცანა. ეს შეიძლება პუბლიცისტიკას იყოს, მე დარწმუნებული ვარ, მწერლების თავის დროზე მოვადრო აღწერენ ამ სიტუაციას, როგორც რეალისტი მწერლები და რაღაც ნაუშო დეპატაჟის მოყვარული ультрамодернистები. ეს არის რაღაც რეალისტური მწერლობის საერთო უფრო რაღაც იგავარაკული ვარიანტი. არ ციტით ხლა იგავარაკებში კი საჩვენს არსებობს. ნუ რაღაც ლათინური ამერიკის ქვეყნებს ვერ მსგავსებით ახლა ამ შემთხვევაში და ჩვენი საკუთარი მარკესი ჭირდება, არიოს აქ ჭირდება რომ ჭირდება ეს უბრალოდ ჭირდება რა, ეს ჭირდება ქვეყანას ორი ხა მე და თქვენ შეიძლება არ ჭირდებოდეს. ატო კარგი რომანი საქართველოსი მე წავიკითხავდი სიამოვნებით. მე ახლა ნამდვილად არ ვილაპარაკებ საკუთარ თავზე, მაგრამ ერთ იმას ვიტყვი, რომ 2001 წელს ჯერ კიდე ძველია სხვა ჩეოდანის სტარობის დროს პოლიტიკური ზღაპარი დაუწერე გოჭისილოვანი იმაში, რა ქვია, კატების ქვეყანაში, რომელიც ინდუელ ვითარებას ახსენდა და იმან მიიღო პრემია UNICEF-ში, ანუ ამაში ფულს კი გადამიხადეს. ასე რომ გარკვეული გამოცდილება ზრდამებს მაქვს ლიტერატურის ხრივ. მაგრამ ეს ახლა თვით რეკლამა გამოვიდა, მაგრამ ჩვენ ისევ დაუბრუნდეთ. თითქოს ყველაფერი იწყებოდა კარგად, ხო? 2003-2004 წელი. აღმოჩნდა რომ ძალაუფლება უფრო თავად ლიბერალური დემოკრატია, ლიბერალური ეკონომიკური სისტემა, იყო ლაპარაკი. მე მაქვს კითხვა ჩვენ ლიბერტარიანელებთან, გვარებს არ დავასახლებ, ყველა ვიცით, რატომ არიან ჩუმად? ის რაც ხდება ხო არანაირი ლიბერტარიანულ თქვენ აკეთ, მე მგონი თქვენთვის უფრო ახლო არის ლიბერტარიანობა ვიდრე სოციალიზმი, ხო? აი არანაირი აი რეაქცია ამ მოვლენებზე არ ხდება. ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, ფსიქოლოგიურად, პოლიტიკურად, იდეოლოგიურად. ეს ნიშნავს, რომ ადამიანებისთვის, რომლებიც მოვიდნენ აი ამ ლიბერტარიანულ, ლიბერალური, როგორ დემოკრატიული დროშით, მნიშვნელოვანი არის ერთადერთი რამე ხელისუფლებაში დარჩეთ. ეს არ ნიშნავს არაფერს ხვას. სხვადასხვა ერთ სხვადასხვა მოიქცეოდეთ, ხო, რაღაც რეაქცია მაინც ეკნებოდა და მაპატიეთ ამ ტერმინისთვის არ მიყვარს, მაგრამ შედად იხმარებათ ან რუსულ გაправებას კი არ დახარჯავდნენ ამდენ დროს. შიგნით თავის წრეში მოილაპარაკებდნენ, რომ ამის გაკეთება შეიძლება, ამის გაკეთება ალბათ არ არის სწორი. ლიბერტარიანული სისტემა ცალსახად არ არის. არა, ნუ როგორ შეიძლება აქ ლაპარაკი არის? რა სისტემა, რა გვაქვს, რა ქვია? ჩვენ გვახა აი კამპუჩიაზე რატო იყო ლაპარაკი? კამპუჩიას ტრაგიკული ისტორია შეს უკვე ჩაბარდა წარსულს, იყო პერიოდი ეს მობილია ახლა ყველებს, რომ რეალური იყო, როგორ გითხრათ რა, არალეგალური ქვეყანა. იქ ძალიან ბევრი ადამიანი დაიხოცა, იმას ქონდა თავის საფუძვლები. ის იყო კომუნისტური სახელწოდების სხვა ჩერის ბოლოს გახდა. და იმას მართავდნენ უცხოელი სტუდენტები, რომლებმაც პარიზში განათლება მიღებული. ეს პოლ პოტიცი, ენქსარიც, ეს ძალიან კარგი ცნობილი ისტორია, დღესაც მიდის ტრიბუნალი პნომენში, სადაც ის 90 როგორც ოსვენციმში ზონდერებს ასამართლებდნენ, ისე ასამართლებდნენ იმის პოლიბიუროს წევრებს დღესაც. ეს ამდენის ისლი რო იღრება, ამას პასუხი უნდა გაეცეს მე. ამას არა აქვს ვადა ასეთ ტიპის დანაშაულებს. მაგრამ ისინი ეს იყო გულათებული სტუდენტები თავის დროზე 50-იან წლებში, იცოდნენ რომ ეს თავის ქვეყანა არის კოლონიური, ჩამორჩენილი არსებობა, მეტროპოლია, აი მაშინ საფრანგეთი იყო იქ და ეს ტრეიქ შეიკრა მაშინ ეს პოლ პოტი, ენქსარი, მათი სოლები ისინი ყველა პოლიტბიუროში გავხდნენ. ანკა დაერქვა ამას ეგეთ სახელობა ჰქონდა, რომელიც მე კამპუჩიელმა ხალხმა არც იცოდა ვინ მართავდა. რაღაც 1-2 წელი გავიდა, რომ აი ანკა მართავს ქვეყანას. ამასობაში იხოცება მილიონობით ადამიანი. ასობით ათასი ყოველ შემთხვევაში შეიძლება ციფრებზე იყოს რაღაცა. პოლიტიკური სისტემა კამბოჯაში, რომელიც იქნებოდა, სხვა შორის მას ხავდა პატრონი ჩინეთის სახით, მაგრამ ნუ სხვა პატრონებს. ეს იყო ექსპერიმენტი. ამიტომ სიტყვა ექსპერიმენტი, სიტყვა პოლიგონი საქართველოს მიმართ როცა ლაპარაკობ ხოლმე, ამაში ბუნებრივი ასოციაცია და შიში ჩდება, რომ ჩვენთანაც ჩვენც არ ვიყოთ რაღაც ასეთი ექსპერიმენტის ობიექტი, ხო? ხო და იქაც ეს შეფულების თეორია ხო არა? ეხლა იცით რა, როცა რა არის, მაინც გვიჭირს ხოლმე იმის. კამბოჯაში იყო შეფულების თეორია. კამბოჯაში დახოც ეს ხალხი? ხუთი კაცი მართავდა ქვეყანას, ნუ მე ის 15 გახდა, პარტიზანები ყავდა, 60000 კაცი მეტი კი არ ყავდა. ქვეყნის მოსახლეობა იყო 8 მილიონი კაცი. მე ვარ ყოფილი დემოგრაფი, დემოგრაფიის ინსტიტუტი, რომელიც დახურა ერთ პაკაცს საქართველოში მუშაობდა. ვიცი რომ ის ციფრები შეიძლება წარმატებული იყოს, იმიტომ რომ მე მოსახლეობა მაგალითად იგივე კამბოჯის ითვლება დღეს შეფასებით 10-11 მილიონი კაცი. თითქოს და იქ 3 მილიონი კაცი არ მოკლეს. კარგი 100000 მოეკლათ. სინამდვილეში მილიონი, 1.5 მილიონი. ეგრე იყოს.
მაგრამ ხო ვერავინ სანამ იქ მოხდა იქ მოხდა ის რაც ჩვენ გვაცილოს ღმერთმა ისედაც და გარდამის ეგ გარეძალა შემოვიდა იქ ვერავინ ვერ გააგდო ის ტოტალიტარული სისტემა რომელიც პოლპოლდა დაამკვიდრა და იყო ასე ვთქვათ დამყარებული მცირე პრივილეგიების სისტემაზე ფული იყო გაუქმებული აი ჩვენ ყო დაყადაღების წერიებს ვაღარებთ ეს იყო ერთადერთი კომუნისტი შეიძლება თუ სხვა ყოფილიყო მაგრამ კომუნისტი დაირქვა მან ყოველ შემთხვევაში რომელიც პირველი რაც გააკეთა პნოპენის აღების შემდეგ გააფეთქა ეროვნული ბანკის შენობა იქში მეტ ყოფილა კამათი ფული იყო დაბეჭდილი პოლპოლდის თავრობას მიმოქცევაში ფული უნდა გაეშვა ის ფული გონკონგში დაბეჭდა რაღაც ფირმამ შიგნით იყო ბძოლა პარტიაში როგორ ჩანს და გამოიმარჯვა ყველაზე ექსტრემისტულმა ხაზმა სადაც ამ კაცმა თქვა მაშინ არავითარ ჩვენ ქალაქების აღორძინებას არ ვაპირებს ჩვენ ნულიდან ვიწყებთ ახალი ქვეყნის შენებლობას ახლა რამეს ხო არ გაგუდებთ ეგეთი რა აი შეიძლება ახლა სხვა დროა მესმის რომ ეს ლაპარაკია მე 20 საუკუნეზე ჩვენ 20 პარა ეს არის ამაზე კონტრარგუმენტები გამიგია რომ არსებობს Facebook-ი არსებობს ინფორმაციის გავრცელების საშუალებები ჩვენ სხვა პირობებში ვართ რა თქმა უნდა ხო მაგრამ იცით რა ადამიანის არც ირჩება იგივე როდესაც ადამიანები ცნობილი ქართველი ლიბერტარიანელები ლიბერალები რა ვიცი თანამდებობის სპირები, მინისტრები, რექტორები, ვინც გნებავთ. ერთ სიტყვას არიღებენ იმაზე, რა იმ აბსორბზე რაც ხდება, ეხლა ბუნებრივია რომ ჩვენ ეჭუგებარება ლიბერტარიანობაში, ლიბერალობაში და ხვდებით რომ ეს ადამიანი არის ისეთი, როგორც იყო ადამიანი მე-19 საუკუნეში ან მე-20 საუკუნეში ან კიდე მე-5 საუკუნეში. ანუ ძალაუფლებამ გადაწონა ყველანაირი. გადაწონა აბსოლუტურად ყველა. აბსოლუტურად ყველა. უბრალოდ პოლიტიკურ სისტემის არ ქონა. ჩვენც ხო ვიცით რომ კულუარულად ღებულობენ პრინციპულ გადაწყვეტილებას რამდენიმე კაცი. ეს ხო ჩვენ ყველა ვიცით და გვარების პრინციპში ვიცით. და ქვეყანაში ვიზახეთ რომ არის პარლამენტი ხო? კამბოჯაში იმდროინდელში იყო პარლამენტი. აი თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ იქ მიიღეს გადაწყვეტილება, ფული იყო გაოქმებული, მაგრამ მეფე ნოროდონ სიანუქს პოლპოტმა და მისმა თავრობამ, ასე ვთქვათ, ღვა წლისთვის. სანისკაცი მთელი ნაცობა დაუხოცეს, მაგრამ ის და იქ როგორც წარმომადგენელი, ეს გრძელი ისტორიაში რო წაგვიყოს. 8000 პენსია მიცა დოლარებში. რა თუნდა ეს დოლარები გაოქმებარი. ფული თუ არ იყო პენსია. ფული იყო ტკიცი და ბანკნოტები ეყარა პომპენის ქუჩებში წლების განმავლობაში. მაგრამ ეს იყო ასე. გარდა ამისა, იმიტომ თავის ევოლუციას განიცდიდა, იქაც იყო იქ თავიდან ის მოვიდა ეგალიტარული კომუნისტური იდეები და ბედნიერება უნდა თავის ქვეყნისთვის, მაგრამ ბძოლა მიიყვანა ამ ლოგიკამდე რა. საბოლოო ჯამში. თქვენ თუ გონიათ რომ პოლპოს დღეს კამბოჯაში მომხრეები არ ყავს, ვთქვი შეცდებით. იქ სადაც დამარხეს, იქ მთელი ისინი იქ ბუდისტური კანონით არის დამარხული და ტურისტები მიდიან და ნუ და სტალინსაც ყავს. არა, რა თქმა უნდა, ახლა მაგრამ ის იყო ასე ვთქვა სტალინსა შეიძლება დადოს პოზიტივი. აი თავისა მინუსებთან შეიძლება დადოს კოსმოსი იქ რაკეტები რაღაცა კლამას არფერალ გაუკეთებია გადახოცვის. აი მიუხედავად ამის აი მარტო იმიტომ რომ ან მოსპო მდიდრები მოსპო ფული ეს ვიღაცა დღესაც მოწოს იმიტომ რომ არის ახლა ხალხი რომელიც უბედურია და რაღაცა და არფერი არ აქვს დასაჭირო. საქართველოში არის ეს ტენდენცია რომ ფულიანები არ უყვართ ჯერ კიდე შემო. აი თქვენ თვითონ უპასუხებთ რა კითხვას როგორ ფიქრობთ არის ეს ტენდენცია? არა მე ჩემს უკრავენ ხო ამ გადაწყვეტილებებს ხო უკრავენ ტაშს? რამდენ წერენ ნაციონალების მომხრეები თავის ამ აირაებში და იმებში 40% ხო დაუშვათ მე ამჯერ ამ სოციოლოგიური გამოკითხვის რა რაღაც პროცენტი ხო არსებობს მეორე ხოლმე დარწმუნებული რომ ამ პროცენტების 90% ამ მომხრეების ხო რომ ცნობილი ქართული ოლიგარქი ასე ვთქვა დაახადავთ და დააჯარიმოთ 7 მილიარდი დოლარი დაუჭერენ ამას ხარს ახლა თქვენ თუ მიპასუხეთ და ცემენ პატივსაც კერძო ინიციატივას თავის პრინციპებს რა ახლა ეს რო თქვა ასე ვთქვა პოლპოტმა სოციალისტმა კომუნისტმა გასაგებია მაშინ დღეს ამ ისეთი ლეიბორისტმა რო გადაარქვა თავის პარტიას და დაარქვა კომუნისტური მე ამას გავიგებ. ახან ორივე საგინებენ კითხვაზე. მაშინ ეს უფრო პრინციპული და სწორი პოზიცია იქნება. მაგრამ გამაგებინეთ რანაირი შეიძლება ამას დაუჭიროს ხარი ლიბერალმა, ლიბერტარიანმა, დემოკრატმა. ეს არის პასუხი. ახლა ამის ახსნა თუ რატო არის ეს ეს ფესოვი მოდის მაინც საბჭოთა წარსულიდან. რეალურად სოციალისტური ძალიან შორეული ისტორია. როგორი არ არის ისტორია? ძალიან ბევრი კილომეტრი და შორეული. კი, თქვენ გიკითხავთ. კი, რა თქმა უნდა, სხვა ჯერ სტატიაში მე მაგ დაწერილი რომ ეს პრევენციული ხასიათისა რო ტრენდები ცივილიზაციური სხვადასხვა ამ ქვეყნების. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, დედამიწა ძალიან პატარა იცით. არა, როდესაც აი ხო ერთ-ერთი არგუმენტი თქვა იგივე ბიზნეიონიშვილის ძინამდე გარის მის ფრაზაზე არის, ხო ეს ჩამოკიდებული რომ საბჭოთა კავშირის დროს საქართველოში ბევრი ხალხი ჩამოდიოდა. რაღაც ესეთი თქვა მან და არის მუდმივად ამ ფრაზის გამეორება, რომ საბჭოთა კავშირში გვექაჩება. რეალურად ჩვენ ბრუნდებით საბჭოთა კავშირში ისე. არა, მე ჩვენ ბრუნდებით საბჭოთა კავშირის გაუარესებულ ვარიანტში. ეხლა ის ახალგაზრდები, ვისაც საბჭოთა კავშირი ახსოვთ, ხოლო დეგრადაციის პერიოდში, როცა ტოტალური დეფიციტი იყო გრევის, როცა არანაირი იდეა აღარ არსებობდა და ასე, აი გორბაჩოვის მმართველობის ბოლო პერიოდი. ეს იმანზეა უფრო გაანგარიშებული ახლა ვისაც ახსოვს უკეთესი საბჭოთა კავშირი ანუ არასტალი აი შოვაში სადღაც რა როდესაც შინობა იყო მატარებლები დადიოდა 70-ე იზრდებოდა ხალხი ცხოვრების დონე ღებულობდნენ იმ ბინებს სადაც ცხოვრობდნენ მათი მშობლები და ასე შემდეგ ეს ყველაფერი იყო რეალობა ცხოვრება იყო ასეთი იმას ხოდა თავის მინუსები ხსოვრად გამიგეთ რა მაგრამ ახლა ეს ცუდი სიტუაცია იმათ დაბოლება უფრო ძნელია ამიტომ ახლა ეს პროპაგანდა ახლა ჩემზე ვერ იმოქმედებს ეს იმოქმედებს იმაზე ვინც იცის ასე ვთქვათ ყურმოკრულად და ასე ვთქვათ პროპაგანდის შედეგად საბჭოთა
კავშირის ლანძღვა თუ მინდა ისე გავლანძღავ რომ არ დამჭირდება ამ შესულელების ლაპარაკი. გასცილებთ უფრო სერიოზული მომენტი. ჩვენ ვემგვანებით ქვეყანას სადაც ყველაფერს აკონტროლებს. ჯერ არ დამემსგავსეთ, იმიტომ რომ ოპოზიცია არსებობს. აი ნახეთ, აი ყადარდება. არსებობს კი, აი ოპოზიცია. როგორ ახლა 1 ოქტომბერი მოდის და იმედია გამარჯვების, ახლა ესე არსებობს. არა, ნახეთ, ახლა ოპოზიცია არსებობს, რა თქმა უნდა, ეს ფიზიკურად, მაგრამ მეორე სხვა ოპოზიციას არ დარჩა ფინანსური, ანუ არ აქვს ფინანსური სახსრები. თუ ესე გაგრძელდა? ვერ ქირაობს, ვერანაირ შენობას ვერსად, ანუ ყველაფერი კომუნიზმის პერიოდშიც ეგ იყო, შეგეძლო ყოფილიყავი თეორიაში ოპოზიციონერი. პრობლემა ის იყო, რომ ყველაფერი ეს აქცევა წინასაარჩევნო ხელისუფლების შესანარჩუნებლად და მე იმ დასავლეთში ლაბარაგი რომ ჩვენ დემოკრატიულად გავიმარჯვეთ და ასე. მე არ ვიცი რა მოხდება პირველში და არ თქვენიც და არავინ არ იცის. მაგრამ ესე არ არის, აი საბჭოთა კავშირი იყო სტაბილური სისტემა. აი სწორედ გამიგეთ რა ის ვის დასაჩერი იყო დაჩერილი ყავდათ ოპოზიცია ეგეთ ცნება არ არსებობდა კერ კონსტიტუციაში იყო დაფიქსირებული ერთი პარტიის ასე ვთქვათ ყოფნა იქ არჩევნებზე ლაპარაკი. ეს აქილესის ქუსლი აღმოჩნდა მე ის 99%-ს რო წერდნენ, მაგრამ მე ძრო შეიცვალა ისტორიული ასე ვთქვათ ტრენდი შეიცვალა, ტენდენცია შეიცვალა და არჩევნები გახდა ნამდვილი და ახლა არ არის გასაკვირი რომ ყველაზე პატრიოტიზანი არჩევნები მოხდა 90%-ზე დასაწყისში. ალბათ ახლა ესეთ კანონს არ მიიღებენ, რომ მხოლოდ ერთი პარტია არსებობს, მაგრამ ყველა სასაჭირო აკეთებენ ამას. ისე რომ მიიღონ კანონი რა, რა შეუშლით. აი ხვალ მიიღებენ კანონს, დილას ყველა ბავშვი უნდა ჩამოს ფაფა. და ვინც ამას არ გააკეთებს, ნუ არ მიდის 100,000 ლარი. თქვენ გონიათ ეს პარლამენტი არ მიიღებს ამ კანონს? ისე როგორც დაგიბარებიათ ისე აი ამიტომ აი ეს არის აი ამიტომ ცუდი აი ეს პოლიტიკური სისტემა, როდესაც არ აგახს ინდივიდულში და ერთადერთი კონტრარგუმენტი რჩება აპელაციების საბჭოთა კავშირზე რუსულ აგრესიაზე. რუსეთში რაც არის და როგორი მთავრობა ვიცით ჩვენ, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს რომ აქ უნდა გააბართლო ყველაფერი რაც ხდება. ეს უბრალოდ როგორ გითხრათ, ინტელექტის შეურაცხყოფაა. ეს არის გათვლილი იმ ადამიანებზე, რომლებიც აი წმინდა პირველადი დონის ემოციაზე გიყვირიან, ტასს გიკრავენ და თუ გინდა ახლა ეგეთი ქვეყანა კი რამდენ ხანს შეჭება. ყველათა გვაქვს საქმე. ახლა რო გითხათო კარგად არ დამიჯერებთ. მაგრამ უიმედოდაც არ არის. ახლა მე რასაც თქვენ ფულის როლი ახსენეთ პოლიტიკაში და შეიძლება სულ დაგაყა. ახლა თუ არ აკძალეს, თუ არ დაიჭირეს, ახლა ამას ხო დასავლეთიც უყურებს. ახლა მართლა პოლპოტის პერიოდი არ არის და მაინც ამას უყურებს თელი მსოფლიო. თელი მსოფლიოს ბევრი სხვა საქმეც აქვს და სირიას უყურებს აგერ და მაინც უგედობა. მაინც ამის, ნუ ვერ დამალავ. ახლა ეგრე არ არის, რომ ანუ მეტაკლება სუფთად გინდა, ხო მოი. მეიცით რა შევადარებდი სიტუაცია საქართველოსში, აი ჩაჭადრაკო პარტიას. კი ბატონო. ორი მეტოქი საჭადრაკო პარტია, სადაც აი ფული და რაღაც რესურსები შეიძლება მეტოქეებს სხვადასხვა ოდენობით კონდეს, მაგრამ მათი ჩასვას იბან, ვისაც კონკრეტულ უბანზე დაფისა აკუპირადესობა. თუ ჩავთვლით რომ თავრობა არის თეთრებით მოთამაშე, იმიტომ რომ ადმინისტრაციული რესურსები პირველი ფლომატია. მის ინიციატივა თავიდან იყო, მაგრამ მე რასაც უყურებ, აი ზოგადად, ამიტომ ეს გამწარებები, ეს ყადაღები, ჩაოლებრივი ხერხებით. ანუ ჭადრაკიდან აკეთებენ ჩაპაევს, გახსოვთ ეგეთი თამაში ვერ. ანატრიალებენ დაფას, ან გადააღავ ჩაში რა. იმიტომ ჭადრაკის ზონაზე ინიციატივა იყოს შავება. დაიუფლეს შავები, ანუ ინიციატივა ბიძი და იუარიშვილი თამაშობს შავებით. პარტია შევიდა. ის არის რომ თეთრები თამაშობს და თან თამაში წესებს შეურია, შეიძლება ცხენმა უკვე ხანერად დაიწყოს. ანუ უნდა იყოს ვიღაც არბიტრი, ვინც გეტყვის, რომ ეს ჭადრაკია, ბაო და არა ჩაპავები რა. ახლა ეს არის საერთაშორისო საზოგადოება, ეს არის ამ შემთხვევაში. ახლა თუ არ იტყვის და თუ თვალსაჩუჭავს ყველაფერზე და არა გასულ რაც გიდაქენებს, მაგრამ აი დღეს ჯერჯერობით მაინც ჭადრაკია. რთული პოზიცია, სადაც ინიციატივა გადავიდა შავების მხარეს. რას აბსოლუტურად ეს ნერვებზე შლის იმათ ვინც თამაშობს თეთრებით და ჭადრაკი ძალიან გავს ხოვებას ეს მოდელური თამაშია სხვადასხვა და აქ რა ჩანს რომ შეცდომა შეიძლება დაუშვას ორივე მხარემ აი ძლიერ მოჭადრაკებზე რაღაც დონეზე რომლებიც ვიცი საქართველოს გვარებს არ ჩამოთვლილი ახლა ისიან იმათ რომ თუ რაღაცა დრო საათზე დარჩენილი გაქვს დაუშვათ 5 წუთი 10 წუთი მაინც და პოზიცია მოგებული გაქვს შენი პარტიას მოიგებ მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მეტოქე არ გებძვის. აი მოგებული პოზიცია შეიძლება შეცდომა დაუშვა, ან ცეითნოჩი იყო ან რაღაცა, რაღაც, ამიტომ ბრძოლა მაინც იქნება ბოლომდე. იმიტომ რომ პოზიცია თეთრების უარესია, მაგრამ მაგათ ორი შანსი აქვს. ესე იგი ერთი შეცდომის დაშვება მეორე მხრიდან და მეორე ამოკვირავება ამ დოფის. ну и данночене დაახლოებით ამ ტერმინებში შეიძლება აღწეროს სიტუაციას ახლა. ხო, დროშა მალე ჩამოვარდება ესე, დრო ცოტა დარჩა. და ახლა იცით რა, ყველა პარტია თავდება. ეს პარტიას დამთავრდება. 1 ოქტომბერის დადგება, 2-ის დადგება. ახლა ჩვენ არავის, ჩვენ ვარ ნორმალური ადამიანები. ჩვენ იცით რა ქვეყანაში ხდება ბევრი უსამართლობა. ახლა რაც არ უნდა ახლა პიარაქციები აწყო, ახალი ობიექტები გაცნა, ვიღაცებს რაღაც შეპირდე. ადამიანები ვართ, ერთი ცხოვრება გვაქვს, რამდენიმე თავრობა და წყობა გვაქვს გამოსული და ვიცით რომ არაფერი არ იკარგება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემი აზრით, აი მშვიდობიან მესიჯს როგორც ამ მომენტში ყას ბიზნეს ივანიშვილის ფრიდან
მე ხლა არა ვარ ოცნების წევრი და გამიგესწრო მე უპარტიულო ვარ, მაგრამ ანუ როგორც თქო დაწერეს ეგ პროზაიკოსი და პუბლიცისტი, აი ამ პოზიციაზე ვლაპარაკობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ შურისძიების მომენტი არ არის. რომ ნუ კი კანონიერება უნდა აღსდგეს, ეს არის პროცესი და არ არის არ უნდა დააშინო, არ უნდა მე არ უნდა დაიმსგავსო შენ მეტოქეს, მოდი ესე ვთქვა. ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად გააკეთებინებენ ამას. და რამდენად თვითონ ჩვენი ხალხი არის მზად აი ამ კეთილშობილებისთვის, ამას აქ დიდი მნიშვნელობა. იმ მეორე ვის თეთრები თამაშობს, იმათ ეშინიათ რომ არა აქვს. ძალიან კარგი პრობლემაა თუნდაც, ძალიან საინტერესო საუბარია, რომ არ გასწრებს. ხო არა, ესმის. დიდი მადლობა და შეიძლება გავაგზავნოს ეს საუბარი. ძალიან დიდი მადლობა, გოგი ლორთქი ფაინტი, ლიტერატორი და პროზაიკოსი იყო, მატრიცის სტუმარი, გააცემის შემდეგ ნაწილში ჟურნალისტი, გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი. ლაშა ტუგუში ჩვენ ვისაუბრებთ კლავ ბოლო კვირაში განვითარებულ მოვლენებზე, ოღონდ განსაკუთრებულ აქცენტს ამ შემთხვევაში გავაკეთებთ იმაზე, რაც ჟურნალისტებს დაემართათ. ბოლო კვირის განმავლობაში სამი ჟურნალისტი ფიზიკურად დაზიანდა. რეკლამის შემდეგ. განვგზობთ გადაცემას, ჩვენი სტუმარი არის გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი ლაშა ტუგუში, ბოლო კვირის მოვლენებზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებულ ყურადღებას კი ქართულ მედიასთან დაკავშირებულ საკითხებზე გავაკეთებთ. ლაშა, საღამომშვიდობისა, მადლობა მოსვლისთვის. ჯერ მინდა ისე შენთანაც მინდა ყადაღებით დავიწყო, თქვენთანაც მინდა ყადაღებით დავიწყო საუბარი. ხელისუფლება გავიდა ყოველ გვარს ვარს მიღმა და ყოველ კანონიერების მიღმა, თუ ეს ესეთი ერთი კაცის კერძო მოსაზრება ამ შემთხვევაში ან ქართული ოცნების მხარდამჭერთა მოსაზრებაა და რეალურად კანონი კანონობს და ყველაფერი ისე მიდის, როგორც ქვეყანაში უნდა მიდიოდეს. ყადაღასთან დაკავშირებით ჩემი აზრით გავიდა გარეთ, იმიტომ რომ რასაც აკეთებენ მასობრივად, აყადაღებენ პირად ანგარიშებს, აყადაღებენ ანტენებს, აყადაღებენ რავის ბანკებს და ყველაფერს აყადაღებენ. ახლა პარტიების ანგარიშების კიდე უფრო რაღაც ესეთი ეგზოტიკური ის გამოიყენეს ინკასო. ინკასოს ხოშეს ბერს არ ისმით. ხა ჩვენ დავწერეთ, ეს არის ის, რომ ნებისმიერი თანხა, რომელიც მოხდება ანგარიზზე, ავტომატურად მოიჭრება და მიდის ბიუჯეტში და ფაქტობრივად ეს ნიშნავს, რომ ისინი ამავე დროს ხოშე ძალიან საინტერესოა ბანკებს ეს დიპლომატებიდან მოვისმინე რამდენიმე ისინ ბანკებს გარკვეული სიები აქვს, რომელიც არის ასე ვთქვათ არაკეთილ საიმედო ადამიანები და იმათ შესახებ ინფორმაცია ავტომატურად მიდის ეროვნულ ბანკში და ნუ ძალიან ისეთი და უფრო ეროვნულ ბანკში კი არა საჭირო უფრო ფაქტურად გვაქვს ხა სისტემური მსხვრევა გვაქვს ქვეყანაში, ჩვენ ვიყავით ლიბერალური ეკონომიკის ქვეყანა, ლიბერალური დემოკრატიის ქვეყანა, ეხლა რა აღარა ვართ აშკარად. რა როდის ვიყავით ჩვენ ლიბერალური დემოკრატიის? ნუ თუნდაც რაღაც დეკლარირების დონეზე მაინც ხო? მე მახსოვს ძალიან საინტერესო რამ, როდესაც მოხდა რევოლუცია ცოტა ხნის შემდეგ, ძალიან საინტერესო სტატისტიკა დაიდო მაგიდაზე, ეს იყო ის, რომ რატომღაც კომპანიების ხელმძღვანელები ჩუქნიდნენ მასობრივად თავის ქონე საკუთრებას, წილებს, ხან სახელმწიფოს, ხან სხვა კომპანიებს. სახელმწიფოს ჩუქნიდნენ, გასაგებია, რომ დაიბარებდნენ, ეტყოდნენ მოიპარე და დათმე. ნუ აქ ლოგიკა კორუფციას დამბრძოლებს. ლოგიკა აქ, ნუ გასაგებია, მაგრამ მიუღებელია მისაღები, ამაზე არა საუბარი, გასაგებია. ის რომ კომპანიების მესაკუთრეები შეიცვალა, აქ უკვე ლიბერალობასთან მაგალითად ტელევიზიების დიდი უმრავლესობა შეიცვალა მესაკუთრე. ეს არის ლიბერალური და ლიბერალიზმის ფუნდამენტი არის საკუთრების უფლების პატივისცემა. ლიბერალიზმის ფუნდამენტი არის პოლიტიკური ან სხვა ადამიანის სხვა უფლებების პატივისცემა. კონკურენციის ასე ვთქვათ ხელშეწყობა და პატივისცემა და ის რომ სახელმწიფო არ ერევა კონკურენციაში და თუ რამე ხდება, რომ ვიღაცა იქ ხდება ასე ვთქვათ ძლიერი და შეიძლება შეჭამოს, ხო მაშინაც ცდილობენ რომ რაღაცნაირად ეს ისეთნაირად მოაწყონ, რომ ეს კონკურენტული გარემო შენარჩუნდეს. ხა კლასიკური, ხა თეორიაში შეიძლება ანარქია, ხო, თავი ესა, რომ ახნო უნდა გავაცოცხლოთ. ხა ლოგიკით სახელმწიფო არ უნდა კონდეს, რომ სუფთა ლიბერალური სტილი. ორნაირი ანარქია არის, მახსოვს ანარქია და არის ჯეფერსონის ანარქია. მცირე სახელმწიფო, ხო, არ ნიშნავს მცირე, ასე ვთქვათ, არ გულისხმობს იმას, რომ ასე ვთქვათ, შეჭამონ
კომპანიები. ხა ჩვენ და რეალურად 2004 წელსაც იყო ეს პრობლემა, 5-ში, 5-ში იყო, 6-ში იყო, 7-ში იყო, 8-ში და დღეს მითუმეტეს არის. ხა რაღაც ამ პროცესში მოხდა რაღაც, არა, მოხდა ასე თქვა პოზიტიური ცვლილებების, კარგი ადმინისტრირება, დაბალდონეებზე კორუფცია, პოლიცია, პატრულმა რაღაც, მაგრამ დღეს რასაც აკეთებენ ჩემი აზრით ანგრევენ ფუნდამენტ სახელმწიფო. ხა როგორადაც ლამაზად არ უნდა ლაპარაკობდეს რაბათის ციხის თუ სხვა სხვა კედლიდან და ასე შემდეგ, ხო სხვა სხვა ციხეების ასე თქვა კარიბჭეები და ქართული ინსტიტუტი. ფაქტია, არა, ნუ ხო, ჩვენ სხვა შეს ერთი საერთო მასშტაბებელი ერთი და იგი ქალბატონი გვასწავლა და ქართულს ძალიან პატივსაცემი ჩვენ მასშტაბებელს. ქართულზე ქართულთან დაკავშირებს გამახსენე მე და ბატონ სააკაშვილს ერთი მასშტაბებელი ყავდა ქართულზე. Ну, იმედია რომ თქვენ იცით ის ტაიპი ეს. Ну, არ დავიწყებ ახლა. ეს თავის ნიციტი. მასშტაბებელი არ არის. საქმე რა არის ცით? მე ვფიქრობ, რომ ის რასაც დღეს აკეთებს ყოფილი კონტროლის პალატას აუდიტი და ასეს, რასაც აკეთებს პროკურატურა ყადაღასთან დაკავშირებით, ახლა მე მახსენდება მაესტროს საქმე თემშების, ეს ერთი ამბავი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა გააკეთა სასამართლო მოსამართლემ? ხო, ეს არის, არ ვიცი, ამას ქვია, რა იცით, რომ ერთი წერია კანონში და ესენი აკეთებენ ამას. ელემენტარული რამეა, რა ძალიან ადვილია იმის გაგება იმ კანონის, რაც იქ წერია. აბსოლუტურად სხვა რამეს აკეთებს. კანონში წერია ერთი და ესენი აკეთებენ მეორეს. არ ვიცი, ხა, ნუ ნებისმიერი ადამიანი მეხუთე კლასელს აუხსნით, რაც რა შეცდომები არის აქ დაშვებული. და როდესაც ქვეყანაში მიზანშეწონილობა პოლიტიკური უფრო მაღლა დგას, ვიდრე კანონია, სამართალია, აქ უკვე ლაპარაკი რაიმე ლიბერალ დემოკრატიაზე და რაღაც ესეთი მაღალფარდოვანი სიტყვები, ნუ არასერიოზულია, მინდა გითხრა. აქ ლაპარაკი არის უკვე სხვა რამეზე. აბსოლუტურად არაინტერესებს ამათ კანონებში რა წერია. აბსოლუტურად არაინტერესებს რა წერია საბანკო გზავნილ, მაგრამ საბანკო კანონმდებლობა არაინტერესებს, საკუთრების უფლება არაინტერესებს, ინფორმაციის დაცვა არაფერი, სამართალი, რა ვიცი, მედია კანონმდებლობა არაინტერესებს, საპროცესო კოდექსები არაინტერესებს, არაფერი არაინტერესებს რა. მიდიან სადაც გაუვათ, ეხლა ნუ ყველა საზღვარი ცუდის კეთებასაც აქ თავისი ლიმიტი, ეხლა ეგრე არ არის, ხო? აღმოსავლეთში რაც ხდება, ხო, არა დემოკრატიულ ქვეყნებში, ისინი ცდილობენ რაღაც ფარგლებში მოქცევას, ამტკიცებენ, რომ არა ბომბას არ ვაკეთებთ, აბა მოდი შეგვამოც ადარე, აბა ატომური ბომბი მოდი ჩნახეთ, აბა ეხლა სირიაში რა ხდება, ლიბია, ყველგან, ყველა ესენი ეს ადამიანები ამტკიცებენ, რომ ისინი კანონიერების ფარგლებში არიან და ყველაფერი კი არ გამოძვით იმათას. ეხლა ეგრე ეცეზე ვიღაცა თავი მოაჭამოს, ეგრე არ ხდება. ანუ ყველას იქიდან გამომდინარე რა რესურსია, ხო, ცუდი როცა რაღაცა, იმასაც თავისი ასე თქვა შესაძლებლობებია, ხო? ამიტომ ვიღაცის კეთილინება კი არ არის, რომ ამაზე უარესი არ არის. უბრალოდ ამაზე უარესის კეთება, ხო, ამ ვითარებაში, როცა შენ დეკლარირებული გაქვს ევროპის ევროპული კურსი, ასეთი ცუდი მეზობელი ყავს, ხო, ოკუპირებული ტერიტორიები, იმედი გაქვს, რომ აქ გადარჩები ამერიკელები დაგეხმარებიან, ევროპას ეხვეწები რაღაცა, ფულს გაძლევენ, ამტკიცებ, რომ დემოკრატია, გინდა ნატოში შეხვიდე, იქ ჩიკაგო სამიტი, რაღაც, ეხლა ამაზე იქ ის რასაც აკეთებენ, ეგეც დაუჯერა ამდენი ცუდის გაკეთების შესაძლებლობა თუ ქონდათ, მე არ მეგონა გულწრფელად თუ გადააჭარბეს რა თავის იმაში და ეს სამწუხაროდ მოგვიბრუნდება ყველა ჟურნალისტებს თემას რო ჟურნალისტების თემაზე მინდა გადავიდე. ხო, ბოლო კვირა საერთოდ ჟურნალისტები ყოველთვის რაღაც ის თხიფათიან ამბებში ყვებიან ხოლმე. ბოლო კვირას სამი ისტორია გვაქვს, ხო, TV9-ის ოპერატორი გურიაში, კახეთის საინფორმაციო ცენტრის გოგონა და მეცხრე არქის ჟურნალისტი დღეს, ხო? ანუ სამივე შემთხვევაში დაზიანების ავტორი, თუ ესეთი ტერმინი შეგვიძლია გამოვიყენოთ, არის ну национальный мозговостан დაახლოებული პირი როგორც მინიმუმ გამგეობის თანამშრომელი ან ოფიციალური პირია პრინციპში. დღევანდელი ინციდენტი, როდესაც გოგონას ხელი მოაყოლეს კარში, შეიძლება ჩავთვალოთ რომ შემთხვევითია ამ შემთხვევაში. კარში ხელი ყოლას მოყოლია ალბათ. გაუვარდა ხო თოფი რომ გაუვარდება ხოლმე რაღაც. ხო, ну დავალებ თქვა შემთხვევით, მაგრამ ის რომ კამერა თავში ჩაარტყეს ერთს, კამერა თავში ჩაარტყეს მეორეს და
ამას წინ უსწრებს და გიგა ბოკერიას. არა, ისე შემთხვევა ჩაარტყა კამერა თუ. შემთხვევა ისე. ხო, შეიძლება, ნუ რაღაც მოიქნია კამერა და მაინდამაც იქ თავი დაახვედრა რაღაცამ, ხო? ხო, მაგრამ კამერა ამას ეჭირა და იმან როგორ მოიქნია. ნუ ალბათ რაღაცა მოაჩვენ, ვერ ხვდებით, რა ახერხა. ესენი ახერხებინი ის რაღაცა. წავიდა ამაზე ლაპარაკი, ხო? შეიქმნა იქ რაღაც ყალბი ვებპორტალი, რომელიც info9-ს კოპირებას ახდენს და აბსოლუტურად სხვა ინფორმაციას და დღეს უკვე ყალბი ბეჯებითაც ბეჯი ქვია, ხო, იმას უკეთ ერთი მოწმობით, ხო, დოკუმენტებით. რაღაც პარალელური სტრუქტურები იქნება, საინფორმაციო ცენტრები ქვია თუ მედია ცენტრები ქვია, რომლებიც ამ ჟურნალისტებს დაზდევენ. სტალკერები. სტალკერები ქვია. რაღაც ამბავია მედიაშიც, ხო? არა, ამბავი როგორ არ არის და ამბავია ძალიან ცუდი, რა, იმიტომ რომ მე ვიტყოდი ცემატყება, სხვა შორის ეხლა არ დაიწყო ეს ერთი კვირა. მე გაგახსენებთ დაახლოებით 30-მდე შემთხვევა გამოქვეყნდა დაახლოებით ერთი თვის წინ. თუმცა ემატებოდა ხალხი ჩამოვიდა ისინი რეგიონებიდან ჩამოვიდნენ, ვის მიმართაც განხორციელდა ამ ფიზიკური ზემოქმედება, გალახეს ან დააშინეს ან რაღაც უყვირეს ან რაღაც ეგეთები მოხდა, კანონის სპარგლებსო გადაცდავენ. მოყვნენ ფილმის გადაიღეს, აჩვენეს ტელევიზიით, მაგრამ არც ერთი საქმე არ გამოუძიებია ხელისუფლებას. ეს დოკუმენტები აქვს, პროკურატურამაც იცის. უწყებათა შორის კომისია თუ რაღაც როარი შექმნილი. არ საარჩევნო გარემოს თემა მათ არ ეხება, თუ ცემენ ჟურნალისტებს, რატო? როცა ამბობენ რომ თურმე მსგავსი მოქმედებები არის, რასაც info9 უკეთებს, თუნდაც სახელმწიფო მოხელეს იგივეს უკეთებენ მაგა ჟურნალისტებსო, რა ეს რასა სადაუწე რას ნიშნავს ჟურნალისტები? სახელმწიფო ჟურნალისტის ფუნქცია დაავიწყდათ მაგათ, რა არის, რომ უნდა აკონტროლოს ხელისუფლება და ხელისუფლებაზე უნდა იყოს ორი მითუმეტეს არჩევნების პროცესში პოლიტიკოსების მიმართ აქვს ინტერესი და ანუ ამ ჟურნალისტებს მე სხვა ჟურნალისტები ვითომ უნდა დაზდებდეს? ეს აქ რა ბალანსზე ძებენ? ეს ძალიან მიყვეს, ისეთ ყველაფერს აქვს საზღვარი, მაგრამ აქ ლოგიკა მართალი გითხოთ ვერ გავიგე რა. აბსოლუტური სისულელეა, ბოდიშ ხვიხდი ავტორების ბატონი, ასე ვთქვათ, რაღაც მინდა ესა საუბარი იმის წინაშეც ბოდიშ ხვიხდი, მაგრამ სისულელეა უდავოდ, როგორ შეიძლება გაათანაბრო ჟურნალისტი, რომელიც დაზდევს ვითომ ჟურნალისტი, რომელიც ცდილობს გააშუქოს სახელმწიფო მოხელეების, ასე ვთქვათ, საარჩევნო შეხვედრები. აი პრეზიდენტი რო დადის და ხვდება სოფლებში ვიღაცებს ან ქალაქებში და რო უნდა ჟურნალისტი შევიდეს იქ, ეს თურმე არის დევნა, პრეზიდენტის დევნის ჟურნალისტი და იქ რა ქვია, ოჯახიდან რო გამოდის ბავშვთან ერთად ჟურნალისტი და იმას რომ შეუვარდება და ტიპი რო არაცლის რომ ბავშვს ადგა წაიყვანოს ან და ჟურნალისტი ინტერვიუს რო იღებს და სახში რო შეუვარდება მეორე ვითომ ჟურნალისტი და ჟურნალისტ რო ეკითხება არაცლის ან წინ რო გადაუდგება არ გადაგეღები ნეპო. ეს ერთი და იგივეა, ძალიან მაინტერესებს. ან ამ ცემის ფაქტებზე რას ფიქრობენ? რა როგორ გონიათ ამ ხალხს რომ ესე ჩაივლის? ესე ვითომ არაფერი არც არავინ არაფერს არ დაინახავს? არ ვიცი ხა. მე მგონია ძალიან ძვირი დაგვიჯდება ყველას ჩვენთანგანს ეს ამბავი, იმიტომ რომ მართლა ჩალით ხო არ არის დახურული რა. ხა გარკვეული ნაბიჯები ხომ უნდა გადადგანა რა და რა ნაბიჯებს დგამენ? რა გალახეს სამი კაცი ხო, რამე გააკეთეს ამის საპირისპიროდ? არაფერი არ გაუკეთებია. ანუ მე ვიღეთ რაღაც გაუგებარი სახელმწიფო ჩვენ ფაქტობრივად. ეცი და სახელმწიფო რა მივიღეთ ეგ გასაგე სხვა თემა, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება არის, ხელისუფლება ხელს უწყობს ამ შემთხვევაში დანაშაულს, ძალადობას. ხელისუფლება ხელს უწყობს ჟურნალისტების წინააღმდეგ მოქმედებებს, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ ქვეყანაში მოხდეს რაღაც ეგეთ, ნუ სადღაც გალახონ ჟურნალისტი თქვათ, მაგრამ მომენტალურად ნორმალური ხელისუფლება, რომელიც საკუთარ თავს პატივს სცემს, კანონს პატივს სცემს, აქ პრეტენზია რომ აი ამდენით არის დემოკრატიული, მომენტალურად მიიღებდა ადეკვატურ ზომებს და დაჟიდა იმკად დაიწყებდა გამოძიებას და უცბად იტყოდა რომ აი მე რაღაც ესეთ ვაკეთებ და ბოდიშს მოიხდიდა რომ ეს რა ხდება და სად გაგონილო ჟურნალისტებს ურტყამდნენ თავში კამერებს, სად ხდება და როცა აი ეს ხდება ლამის ყოველ წუთას ხო და ამათი რეაქცია არის რომ აი ბალანსია იქ თურმე რაღაც ეგეთი, ეს არის ძალიან არასერიოზულია. სხვა პრობლემებიც არის, სხვა შე ძალიან სერიოზული პრობლემებია.
მე არ შემილი არ გავიმეორო ამ თეფშების თემა. სადღა რომ საუკუნეში ცხოვრობთ? ეხა ინტერნეტი რო აუგძალო ადამიანს უთხრა რომ შენ გაკუფა არა გაკუფლება. თეფშის დაყენების უფლებას უგძალავ ადამიანს რეგიონში. რატო დაყვეს საქართველო კატეგორიებად? ზოგ პრივილეგირებული შეუძლია ტელევიზორს უყუროს, გიყუროს თბილისში თქვენ და სადღა სოფელში არა აქვს უფლება უყუროს მეცხრეარს, ან მაესტროს, ან კავკასიას, ან რაღაც სხვა. იმეცეს თუ უნდა. გინაც იმეცეს ხო? ხო და აი ეს ძალიან ესე სერიოზული ასე თქვა თემა არის. ასევე ის რომ რამდენი ხანი აღარ გვაქვს აღარა დრო და თუ სხვა პრობლემებზე სხვა დროს დიდი მადლობა ლაშეთოვიჩ. კი ბატონო, კი ბატონო. ასეთ ეზოსის თავი და ბატონო. ჩვენი სტუმარი მატრიცის დასრულებისთანავე ეთერშია კონსილიუმი ვასილ მაღლაფერიძესთან. მე კიდევ შევათანხმებით გემშვიდობებით მადლობა.